BMG. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-ზე და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ბიზნესისთვის საუკეთესო ქვეყნების სიაში საქართველო 44 ადგილზეა Forbes-ის მიხედვით. წინა წელთან შედარებით საქართველოს პოზიცია 8 ადგილით გაუმჯობესდა და 161 ქვეყანას შორის 44 ადგილი დაიკავა. გამოცემა აღნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკის მთავარი აქტივობა სოფლის მეურნეობის პროდუქტების, მათ შორის ალკოჰოლური სასმელების წარმოება. ამასთან საქართველოს დახასიათებაში ვკითხულობთ, რომ ქვეყანა იმპორტია დამოკიდებული და თითქმის ყველა პროდუქტს და სხვა ქვეყნებისგან იძენს, მათ შორის ბუნებრივ გაზს და ნავთობს. რაც შეეხება ქართული ოცნების მმართველობის პერიოდს, გამოცემა აღნიშნავს, რომ 2012 წელს ახალმა ხელისუფლებამ გააგრძელა კურსი, რომელიც ქვეყანაში დაბალ გადასახადებს, ნაკლებ რეგულაციებსა და ღია ბაზრის პრინციპს გააძლიერებდა. წელს Forbes-მა ბიზნესისთვის საუკეთესო ქვეყნად გაერთიანებული სამეფო დაასახელა, მას მოსდევს შვედეთი და ჰონგ-კონგი. ეროვნულ ბანკთან მძიმედ მიდის მოლაპარაკებები, ასე პასუხობს საქმის კურსის კითხვას ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი საფინანსო სექტორის რეგულაციების სეფთან შეთანხმებაზე კომენტირებისას ალექსანდრე ძნელაძე აცხადებს, რომ საბანკო სექტორს მოლოდინი აქვს, რომ მას შემდეგ რაც 1 იანვარს ძალაში შევა რეგულაციები, მათ ცენტრალური ბანკის ცვლილებების იმპლემენტაციისთვის 2 თვის ვადას მაინც მისცემს. მოთხოვნა იყო, რომ ორთვიანი ყოფილიყო აღნიშნულება და ანუ ხელმოწერიდან 2 თვის ვადა ყოფილიყო იმპლემენტაციისთვის. დღის მდგომარეობით მოლაპარაკების რეჟიმში ვართ, რომ ერთთვიანი ვადა იყოს მოცემული აღნიშნულთან დაკავშირებით. მაგრამ ცოტა მძიმედ მიდის მოლაპარაკება და შესაძლებელია უფრო ტექნიკური ვადა იყოს ეს კონკრეტული პროდუქტების დახვეწასთან დაკავშირებით. ანუ ძირითადი რეგულაციის ძირითადი ნაწილი ვადიანობა, შემოსავლის შესწავლის აუცილებლობა შევა უკვე და შესაძლებელია რაღაცა შეღავათები იყოს კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემის შემოღებით მოლოდინი, რომ საპროცენტო განაკვეთების შემცირდეს მართებულია, ამის შესახებ საქმის კურსთან ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე აცხადებს, მისი თქმით საპროცენტო განაკვეთები მეტნაკლებად შემცირდება, მაგრამ მასზე სხვა უამრავი ფაქტორი ახდენს გავლენას, ამიტომ ცალსახა შეფასებების გაკეთებისგან ძნელაძე თავს იკავებს. ბანკების წარმომადგენელი ამბობს, რომ პასუხისმგებლიანი დაკრედიტების შემოღების შემდეგ შემცირდება მსესხებლების რაოდენობა, იქნება მხოლოდ დაბალრისკიანი მსესხებლების ხელმისაწვდომობა და მაღალრისკიანი პროდუქტები ბაზარზე ფიზიკურად აღარ იარსებებს. პასუხისმგებლობიანი შემოღებიდან შემცირდება მსესხებლების რაოდენობა, ვისაც ექნება ხელმისაწვდომობა სესხებზე, აქედან გამომდინარე კონკურენცია უფრო მეტი იქნება და არსებული მეტნაკლებად იმოქმედებს საპროცენტო განაკვეთზე, მაგრამ ესე ცალსახად ძალიან რთული იქნება შეფასების გაკეთება, იმიტომ რომ სხვა ფაქტორებიც მოქმედებენ აღნიშნულ საკითხზე, როგორიც არის მაგალითად დედოლარიზაციის პროექტი, რომელიც მეტნაკლებად იპოთეკურ ფორტველზე ზემოქმედებს პირიქით, ანუ ზრდის მიმართულებით, იმიტომ რომ სავალუტო რესურსი უფრო იაფია ვიდრე ლარის რესურსი. აქედან გამომდინარე ეს ერთი ცალსახა პროგნოზის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ ზოგადად რა თქმა უნდა იმოქმედებს კონკრეტული პროდუქტების ჭრილში ცალსახად იმოქმედებს, იქიდან გამომდინარე რომ მაღალ რისკიანი მსესხებლები, როდესაც ვეღარ აიღებენ ეს, იქნება მხოლოდ დაბალ რისკიანი მსესხებლების ხელმისაწვდომობა და მაღალ რისკიანი პროდუქტები აღარ იარსებებს. მთავრობის ეკონომიკური გუნდის სადაზღვეო სექტორის მიერ ბანკების მისამართით გამოთქმულ პრეტენზიებს აფასებს ეკონომიკის მინისტრმა საქმის კურსთან საუბრისას განაცხადა, რომ საქართველოში სადაზღვეო ინდუსტრია განვითარების საწყის ეტაპზეა და მას მხარდაჭერა სჭირდება. ფინანსთა მინისტრი ვანო მაჭავარიანი კი მიიჩნევს, რომ სადაზღვეო ინდუსტრიაში საკმაოდ კონკურენტული გარემოა. ასე უპასუხავენ BMG-ის კითხვას, რომელიც 12 სადაზღვეო კომპანიის მთავრობისადმი ღია მიმართვა შეეხებოდა, სადაც კერძო სექტორი ხელისუფლებას საბანკო ექსპანსიის შეჩერებას თხოვს. აქვე ცნობილი გახდა, რომ სადაზღვეო სექტორის წარმომადგენლებმა კომერციულ ბანკებთან მიმართებით თავიანთი პრეტენზიები კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელს ნოდარ ხადორს გააცნეს. მგონია რომ საკმაოდ კონკურენტული გარემო არის შექმნილი სადაზღვევო სისტემაში და ამ ეტაპზე მე ვერ ვხედავ სახელმწიფოს ჩარევის აუცილებლობას. ღია ვარ დისკუსიებისთვის, კონსულტაციებისთვის და თუ არგუმენტები იქნება საკმარისად
დამაჯერებელი მზად ვართ, რომ ასევე გადავხედოთ პოლიტიკას. ჩვენი სადაზვერვო სექტორი სხვა ქვეყნებთან შედარებით არის ჯერჯერობით ძალიან დასაწყის ეტაპზე განვითარების და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკის სექტორი ყველა განვითარებად ქვეყანაში და ჩვენც იქითკენ მივდივართ, რომ უნდა გავზარდოთ ამ სექტორის ზომა და მნიშვნელობა. და ამისთვის არის საჭირო პირობების შექმნა. ეს შევქმნით. ბანკების ის საქმიანობა, მაგალითად, სადაზღვევო სფეროში თუ ისინი ქმნიან პრობლემებს, ჩვენ აღნიშნულზე ვიმუშავებთ. მე მქონდა კომუნიკაცია, თუმცა ეს ჯერჯერობით ზეპირი კომუნიკაცია სადაზღვევო სექტორის წარმომადგენლებთან და ჩვენ გავაგრძელებთ მათთან მუშაობას ამ პრობლემების იდენტიფიკაციისათვის, რომელზეც ისინი საუბრობენ. საქართველოს რკინიგზის სავალი ნაწილი სახელმწიფო საკუთრებაში დარჩება, მოძრავი შემადგენლობა კი ოპერირებაში შესაძლოა კერძო კომპანიები ჩაერთონ. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი ქობულიამ TV1-ის პირდაპირ ეთერში განაცხადა, მისი თქმით, იქნებიან კერძო კომპანიები, რომლებიც მიიღებენ შეკვეთებს, გადაზიდავენ ტვირთებს და ისარგებლებენ სახელმწიფოში არსებული სავალი ნაწილით. ამასთან ეკონომიკის მინისტრი ფიქრობს, რომ ამით საქართველოს რკინიგზის კონკურენტუნარიანობა გაიზრდება. სილკროუდ ჯგუფის დამფუძნებელი გიორგი რამიშვილი ბათუმის პორტის არსებული სახით შენარჩუნებას და ნავსადგურის ტერიტორიაზე კიდევ ერთი ტერმინალის მშენებლობას ეწინააღმდეგება. ის მიიჩნევს, რომ ბათუმის პორტს სამრეწველო დანიშნულება არ უნდა ჰქონდეს და სამგზავრო პორტად უნდა იქცეს. საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალბიუჯეტიანი კომპანიის ერთ-ერთი მფლობელი, რომლის პარტნიორის ბიძინა ევანიშვილის მიერ დაფუძნებული თანაინვესტირების ფონდი ამბობს, რომ ამის თაობაზე ყველა მაღალ დონეზე ისაუბრა. სილკროუდ ჯგუფი პარტნიორ კომპანიასთან ერთად ბათუმის იახტ-კლუბის რეაბილიტაციასა და ახალი ნავსადგომის მშენებლობას გეგმავს, რომელსაც კავშირი ექნება ჭაჭის კოშკის მიმდებარე ტერიტორიასთან ბათუმის პორტის გვერდით. აქ Silk Tower-ის და კიდევ 5 მაღალსართულიანი შენობის ეგრეთ წოდებული ტაუერები უნდა აშენდეს. კომპანია გეგმავს ეს ადგილი მიმზიდველ მულტიფუნქციურ ტურისტულ ადგილად გადააქციოს. კომპანიის გეგმებში ასევე ბათუმის სანაპიროს მოადგეს იახტები მდიდარი ტურისტებით. აიქვე ახლოს პორტის ტერმინალის არსებობა კი, რომელიც ქიმიური სასუქების გადაზიდვისთვის იქნება განკუთვნილი კომპანიის მიზნებისთვის ხელსაყრელი არ არის, ამბობს რამიშვილი. პრემიერ-მინისტრმა 2018 წელს მთავრობის საქმიანობა შეაჯამა, გაზრდილი ეკონომიკა, გამარტივებული საგადასახადო გარემო და ბიზნესისთვის მაინც დაუძლეველი სიღარიბე. ეს იყო მამუკა ბახტაძის ანგარიშის სოციალურ-ეკონომიკური ხაზი. ღონისძიების დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან სტუმრებმაც შეაფასეს მთავრობის საქმიანობა. მთავარგზავნილებს დავით ჯალღონი გაგვაცნობს, დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, მამუკა ბახტაძის ანგარიშიდან ორი მთავარი გზავნილი მივიღეთ. სიღარიბე ისევ დასაძლევია და საქართველოს რუსული ოკუპაციისგან ისევ თავი აქვს დასაღწევი. სოციალურ-ეკონომიკურ მიმართულებას თუ გავყვებით, პრობლემების ჩამონათვალში ერთ-ერთი პირველი პრემიერმა უმუშევრობა დაასახელა. მის დასაძლევად კი მთავრობა მცირე და საშუალო ბიზნესს გამარტივებულ საგადასახადო გარემოს თავაზობს, აღნიშნა მან. მამუკა ბახტაძემ რამდენიმე გადაწყვეტილება და გეგმაც მოიშველია. 2018 წელს დამატებული ღირებულების გადასახადის ზედმეტობიდან დაბრუნებული 9 მილიარდი. თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებზე მუშაობა, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ასევე პრემიერის ინფორმაციით გეგმაში ორგანული წარმოების პროდუქტების ყველა სახის გადასახადისგან გათავისუფლება. გამოწვევებზე აქცენტებით მოვუსმინოთ მამუკა ბახტაძეს. სიღარიბე არის საქართველოს მტერი. ის უნდა დავძლიოთ ერთობლივი ძალისხმევით. ჩვენ თუ შევხედავთ ჩვენ ეკონომიკის სტრუქტურას, ნათლად ჩანს თუ რაში გვაქვს ჩვენ ყველაზე დიდი ჩამორჩენები. სიღარიბის თავარი წყარო სამწუხაროდ გახდა ის ეკონომიკური მოდელი, რა ეკონომიკური მოდელითაც ქვეყანა ცდილობდა განევითარებინა თავისი კონკურენტუნარიანობა და ის ხშირ შემთხვევაში არ აღმოჩნდა წარმატებული. რატომ? იმიტომ რომ მასში მრავლად იყო არასამართლიანი თამაშის წესები. ეს იყო ერთ-ერთი პირველი, ვისი ცვლილება ჩვენ დავიწყეთ. დიახ, ჩვენ გვჭირდება ახალი ეკონომიკური მოდელი, რომელიც ორიენტირებული იქნება ისეთი ტიპის ეკონომიკურ ზრდაზე, რომელიც შეეხება თითოეულ საქართველოს მოქალაქეს. მთავრობის ანგარიში თითქმის ყველა დარგს ეხებოდა, თუმცა რადგან ეკონომიკური ზრდის მისაღწევად ინფრასტრუქტურულ პროექტებს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვთ, ამ თემაზე გავამახვილებთ ჩვენ ყურადღებას. აღსანიშნავია, რომ ამ სფეროში წელს გეგმასთან ჩამორჩენა პრემიერ-მინისტრს პრობლემებს შორის არ გახსენებია, თუმცა სამომავლო გეგმებს შორის აღნიშნა, რომ 2019 წელს ლილოს დასახლების მიმართულებით მიწისძე და სარკინიგზო ხაზის და ამ გზაზე 8 ახალი მეტროსადგურის მშენებლობა იგეგმება. აქვე ბახტაძემ თქვა, რომ ეს პროექტი თბილისის შემოვლითი რკინიგზის ნაცვლად განხორციელდება. და მადლობა.
მე მინდა კიდევ ერთხელ 2019 წელს დაიწყება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის მიწისზედა და მეტროს მშენებლობა და თბილისს დაემატება 8 ახალი მეტროსადგური. ჩვენ ამ პროექტს გავაკეთებთ იმ პროექტის სანაცვლოდ, რომელსაც ეწოდებოდა თბილისის შემოვლითი რკინიგზა, რომელიც იყო სრულად გაუაზრებელი და საინჟინრო თვალსაზრისით მიუღებელი. ამ პროექტის სანაცვლოდ თბილისი მიიღებს მართლაც ისტორიული მნიშვნელობის მქონე პროექტს. პრემიერის ანგარიში მინისტრებმაც მოისმინეს, ჩვენ ეკონომიკურ გუნდს ვესაუბრეთ. ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრები იმ გამოწვევებზე ამახვილებენ ყურადღებას, რაც ქვეყანას 2019 წლიდან ისევ გზად დახვდება. ძალიან დიდი გამოწვევები რჩება, ჩვენი გამოწვევები არის იგივე უმუშევრობა, უკუმეტი სამუშაო ადგილები უნდა შექმნათ, იგივე გამოწვევა, რაც პრემიერმა ისაუბრა, ეს არის სიღარიბე. ჩვენ სიღარიბე 2012 წლიდან დღემდე 10% შევავსირეთ, ანუ იყო 30, გახდა 20. და კიდევ უფრო არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა და უნდა აღმოფხვრათ ტოტალურად. გამოწვევა რჩება ჯერჯერობით სიღარიბე, რომელიც მნიშვნელოვნად შემცირდა, თუმცა ეს არ არის საკმარისი და მე მჯერა რომ ამ ახალი ინიციატივით და მე მგონია ყველაზე მთავარი ინიციატივით, რასაც განათლების რეფორმა ქვია, ეს გაცილებით უფრო სწრაფი ტემპით დაიძლება სიღარიბე, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. რაც შეეხება საკანონმდებლო ორგანოს შეფასებებს, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ მთავრობას მაკროეკონომიკური პარამეტრები მოუწონა, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ კი ვახტაძის ანგარიში გარკვეულწილად დაიწუნა კიდეც. მიზნობრივი ინფლაცია უნდა ყოფილიყო 3% და გვაქვს 1.19%-იანი. ასევე ჭარბვალიანობასთან დაკავშირებული პრობლემები. მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებითაც პროგრესი არის და განსაკუთრებით ბოლო მიმართულებით თქვენ ნახეთ, რომ ასევე მიდის 600,000 საქართველოს მოქალაქისთვის ვალების ჩამოწერის, ვალების განულების პროცესი. მე მოველიოდი პრინციპში, რომ ეკონომიკური მოდელი საკმაოდ ამბიციური სათაური ქონდა მის ამ ნაწილს, ალბათ არ შემოიფარგლება მხოლოდ იმ ჩამონათვალით, რაც იყო. და საომავლოდ საჭირო იქნება უფრო მეტი გარკვეულობა. ეს იყო გამოსვლა, რომელიც ძალიან კარგად ასახავდა იმას, თუ რა აკეთდება, მაგრამ კვლავ რჩება შეკითხვად ეს ყველაფერი რაც კეთდება, სად არის იმ საკმარისობის ზღვარი, რომლითაც ჩვენ საზოგადოებას ველაპარაკებით იმ ნაწილს განსაკუთრებით, ვისთანაც ეს არ მიდის. აი ამ ნაწილში გარკვეული უკმარისობა მე პრინციპში მქონდა. აღსანიშნავია, რომ კერძო სექტორის წარმომადგენლებით პრემიერის ღონისძიება დატვირთული არ იყო, ამ მხრივ ერთეულ სტუმრებს შორის დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ივა ჭყონია იმყოფებოდა. ვახტაძე ნამდვილად ეს ნაბიჯი გადადგა და არის ბევრი საკითხი, რომელშიც გვერდში დაგვიდგა და იყო დადებითად გადაწყვეტილი ეს საკითხები, თუმცა იმასაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჯერ კიდევ გასაკეთებელი არის ძალიან ბევრი, არის ბევრი ბიუროკრატიული ინსტიტუტი, მაგალითად იგივე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ძალიან შეჩერებულია გარკვეული საკითხები ქალაქ თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურში, რომელიც ბიზნეს სექტორს საკმაოდ სერიოზულ პრობლემას უქმნის და იგივე ინვესტორებსაც, ამიტომ ვისურვებდი, რომ ამ მიმართულებითაც საკმაოდ სერიოზულად ყოფილიყო ცვლილებები შეტანილი. შეჯამებისთვის გეტყვით, რომ მთავრობა სამომავლოდ ყველაზე დიდი მედებს მაინც განათლების რეფორმაზე ამყარებს, რომელიც მომდევნო 5 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს, თუმცა ამ რეფორმის ფინანსები და დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ბექა. მადლობა, ეს დავით ჯალაღონია იყო, განვაგრძობთ ეთერს. საქართველოს მთავრობა ახალი ერთჯერადი სოციალური ხარჯის გაწევას გეგმავს, ამის შესახებ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მომზადებულ ახალ ანგარიშია აღნიშნული, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ დაამტკიცა. გეგმა საქართველოს ხელისუფლებამ, როგორც ჩანს, საერთაშორისო სავალუტო ფონდთან უკვე შეათანხმა, ხარჯის სავარაუდო მოცულობა მთლიანი შიდა პროდუქტის 0.2% იქნება. ის ბიუჯეტიდან 2019 წლის მეორე ნახევარში განხორციელდება და ამისთვის საბიუჯეტო ცვლილებების შეტანა იქნება აუცილებელი. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის სავარაუდოდ 41 მილიარდ 500 მილიონი ლარი იქნება. ამ თანხის 0.2% დაახლოებით 83 მილიონი ლარი გამოდის. იმ შემთხვევაში, თუ მძღოლების მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება, ახალ წელს დასავლეთის მიმართულებით მძღოლები მგზავრებს არ მოემსახურებიან. ეს განცხადება BMG-სთან ტრანსპორტის პროფკავშირების თავმჯდომარემ ლავრენტი ალანიამ გააკეთა. მისი თქმით, თუ ახალ წლამდე მძღოლების მოთხოვნების დაკმაყოფილება არ მოხდება, საპროტესტო აქცია კვლავ განახლდება და მძღოლები გაიფიცებიან. შეგახსენებთ, დღეს რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე დასავლეთ საქართველოსკენ მოძრავი ავტობუსების და მიკროავტობუსების მძღოლებმა საპროტესტო აქცია გამართეს.
თბილისში დაახლოებით 8 ახალი მეტროსადგური აშენდება, ასევე შესაძლებელი იქნება მგზავრებს სამგორიდან აეროპორტის მიმართულებით მიწის ზედა მეტრო მოემსახუროს, დაახლოებით 80 მილიონი დაიხარჯება ამ პროექტში. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ თბილისში დაგეგმილი მიწის ზედა მეტროს პროექტზე საუბრისას განაცხადა. კალაძემ პრემიერის მიერ მთავრობის წლიური ანგარიშის წარდგენაც შეაფასა და აღნიშნა, რომ ყველა პროექტი, რომელიც 2018 წელს განხორციელდა, მნიშვნელოვანია. Georgian Airways-მა ლონდონით თბილისის რეისი ვერ შეასრულა, როგორც კომპანიის დამფუძნებელი თამაზ გაიაშვილი განმარტავს, მიზეზი ლონდონში კეტვიკის აეროპორტის თავზე და მიმდებარედ მფრინავი ამოუცნობი დრონები გახდა. უნებართოდ მფრინავი დრონების აღმოჩენის შემდეგ ლონდონის აეროპორტი დაიხურა, შედეგად Georgian Airways-ის თვითმფრინავმა გამოფრენა ვეღარ შეძლო. გაიაშვილის განმარტებით უშუალოების სამსახური აეროპორტში ამ დრომდე მუშაობს. ლონდონით თბილისის რეისი კი სავარაუდოდ რამდენიმე საათში შესრულდება. მისი თქმით, ასეთ შემთხვევაში მგზავრებზე პასუხისმგებლობას აეროპორტის ადმინისტრაცია იღებს, რომელიც მგზავრების სასტუმროში განთავსებაზე ეზრუნავს. თურქეთის ავიახაზები თბილისსა და ანკარას შორის ავიარეისების შესრულებას იწყებს, როგორც BMG-ის კომპანიაში განუცხადეს. ამ ეტაპზე თურქეთის ავიახაზები თბილისის მიმართულებით კვირაში 30, ხოლო ბათუმის მიმართულებით კვირაში 7 რეისს ასრულებს სტამბულიდან. მათი ცნობით ანკარა-თბილისის რეისების შესრულება 2019 წლის 18 იანვარს დაიწყება. დაგეგმილია კვირაში 2 რეისის შესრულება 4 შაბათს და პარასკევს. Unity Sweden საქართველოში ელექტრომობილების წარმოების დაწყებას გეგმავს საპარტნიორო ფონდ შვედურ კომპანიასა და Silk Road ჯგუფს შორის. საქართველოში ელექტრომობილების წარმოების დაწყებასთან დაკავშირებით მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის მიზანია ელექტრომობილების წარმოების მიმართულებით ერთობლივი პროექტის განვითარების ძირითადი პრინციპების განსაზღვრა, აგრეთვე კონკრეტული თანამშრომლობის სფეროებზე შეთანხმება. საპარტნიორო ფონდი პროექტის დეტალებზე სამუშაოდ მზადყოფნას გამოთქვამს. საქმის კურსი ამით დასრულებული 22 საათს და 45 წუთზე დღის შემაჯამებელ გამოშვებაში ვხვდებით ერთმანეთს დროებით.